ოფიციალურად გაგეთია ვიზა. ლუკა სირაძის გარდაცვალება სრულიად საქართველოს ტრაგედია იყო. დამნაშავე კვლავ არ არის სრულყოფილად ნაპოვნი და ვის ეკისრება არასრულწლოვანი სიკვდილი კვლავ არა ვინ იცის. მალე ლუკა სირაძის საქმეზე პირველი სასამართლოს სხდომა გაიმართება. ჯერჯერობით მხოლოდ ერთი ბრალდებულია, მარიანა ჩოლოიანი. ლუკა სირაძის ძმამ ალიას ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა და ისაუბრა ყველაფერზე, რაც საზოგადოებას აინტერესებდა. მამა სამი წლის წინ დაგვეღუპა, 25 იანვარს. მამის დაღუპვის დღეს იყო ლუკას 40. მე უკვე ჯარში ვიყავი, როცა მამა გარდაიცვალა. ლუკა გამაგრდა მაშინ ძალიან, იცოდა რომ დედისთვის უნდა მიეხედა და ძალიან მაგრად იდგა. ამბობს სირაძის ძმა. როგორც ინტერვიუდან ირკვევა, ლუკა სკოლიდან, რომელიც წარწერის დაწერას ედავებოდა, თანხის უქონლობის გამო გადაიყვანეს. მას დისციპლინური დარღვევა არ ქონია არც ერთ სკოლაში. რაც შეეხება წარწერას, ამ ცხოვრების დედაც დღემდე არ არის დაზუსტებული, რეალურად ეკუთვნოდა თუ არა ლუკა სირაძეს. პოლიცია ლუკას ეუბნებოდა, რომ პირადი სოციალური ქსელებიდან მესიჯები ჰქონდათ ამოღებული და სწორედ ამის გამოც ემუქრებოდნენ მას. იმ დღეს, როცა პირველად დაიბარეს განყოფილებაში, დედამ დამირეკა, თუმცა მოკრედ მომიყვა არ უთქვას, რომ ამდენი საათი გრძელდებოდა დაკითხვა, მხოლოდ ის ვიცოდი, რას ედავებოდნენ და ჩემით დაემუქრენ. მაშინ დაველაპარაკე ლუკას და ვთხოვე ფეისბუქის პაროლი მინდოდა, მენახა რა მესიჯებზე იყო საუბარი. ლუკა ამბობდა, რომ ფეისბუქი გაუტეხეს და მისი მესიჯები არ არის, მაგრამ მინდოდა მენახა. ისეთი არაფერი ერწერა, ერთი იყო, რომ ძაღლებად მოიხსენიებდნენ პოლიციას. ზუსტად ამაზე იყვნენ აჭრილები, მაგრამ ლუკა ამბობდა, მე არ მიმიწერი არავისთვის ეგ სიტყვები, გამიტეხეს ფეისბუქიო. ჩემ ძმას თავი ჰქონდა გადაპარსული და აი მზად მოსულხარო, მოგწონს ასეთი ცხოვრებაო, იქ ჩაგაყუდებთ, სადაც ასე უნდა გადაგვეპარსა თავიო. არადა სინამდვილეში ლუკას ჯარისკაცობა სურდა, ამიტომაც გადაიპარსა თმები. პოლიციელები რომ აგინებდნენ და უყვიროდნენ ლუკას, ლუკას უთქვამს, არ გაქვთ ყვირილის უფლებაო. ლუკამ ასევე მოითხოვა სოციალური სამსახური. მარიანა მუთხრა, არ გჭირდება, არ გეკუთვნის, როცა დედა აქ არისო. ლუკა უმტკიცებდა, რომ სჭირდებოდა და ეკუთვნოდა. დედამ ჩათვალა, რომ პოლიციამ უკეთ იცის, რისი უფლება გვაქვს და არ მოგვატყუებდაო. დედა ძალიან მოგზალებული და მორიდებულია. ტიროდა თურმე მთელი ის დრო და ლუკას ურჩევდა, ნუ ეპასუხებიო. ეს იყო სულ. ლუკა არ აღიარებდა, რომ ის იყო, და რაც უფრო დიდხანს არ აღიარებდა, მით უფრო ბრაზდებოდნენ პოლიციელები. როგორია 1-15 წლის ბიჭს ვერ დააწერინეს აღიარებითი ჩვენება? ლუკა ეუბნებოდა, თურმე არაფერი გაქვთ ჩემს წინააღმდეგო და როგორც გაირკვა, მართალიც იყო. მართლაც არაფერი ჰქონდათ ლუკას წინააღმდეგ. ამბობს ლუკა სირაძის ძმა. როგორც ირკვევა ვიდეოში, რომელიც სკოლამ პოლიციას გადასცა, არ ჩანს ლუკა სირაძე. ვერ ხერხდება მისი ამოცნობა და არანაირი მტკიცებულება არ ჰქონდა პოლიციას იმისათვის, რომ ბრალი 15 წლის მოზარდისათვის წაეყენებინათ. ოჯახი არამხოლოდ მარიანა ჩოლოიანის, არამედ ყველა დამნაშავის დასჯა სითხოს, ვინც ამ საქმეში ფიგურირებდა. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, არსებობს თუ არა სხვა ეჭმიტანელები. ყველაფერი პირველ სასამართლოზე გაირკვევა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.